როცა ბაღის გაშენება გადავწყვიტე, ვიცოდი, რომ დიდ საქმეს ვეჭიდებოდი. წარმატების მიღწევას თავდაუზოგავი შრომა ჭირდება. მაგრამ როცა სახელმწიფო ხელს გიწყობს და გეხმარება, გამოწვევებს ადვილად უმკლავდები. ყველაფერი ნერგით იწყება. ის ჯერ ღვივდება, ფესვებს იმაქრებს. საჭიროა ნიადაგის მომზადება, რომ ახალ გარემოს ადვილად შეეგუოს. მორწყვა, რომ ზრდა განაგრძოს. დაცვა, რომ სიძნელეებს ადვილად გაუმკლავდეს. დაზღვევა, რომ არაფერ შეუშინდეს. სწორი მოვლა, რომ ჯანსაღი მოსავალი მოგვწეს. და გადამუშავება იმისთვის, რომ მომხმარებლის წინაშე სასურველი სახით წარდგეს. აგრარულ სექტორში ამ მასშტაბის ხელშეწყობის მომსწრე პირველად გავხდი. შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამით ვისარგებლე და 1%-იანი სესხი ავიღე. სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებული კომპლექსური მიდგომის შედეგად ვითარდება სოფლის მეურნეობა, ფასდება ფერმერის შრომა და გროვდება დოვლათი, იზრდება ქართული პროდუქციის ექსპორტი და ძლიერდება ქვეყნის ეკონომიკა. ერთიანი აგროპროექტი, სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო.